ამაზე თქვენ უფრო მეტი ინფორმაცია ვიდრე ჩვენ მოვისმინეთ. წავიკითხეთ უფრო სწორად მედიაში. დიახ, მე მინდა გამოვეხმაო რომ ბატონ ნიკოლოზი რომ საუბრობდა, ჯერ მე გონა ხუმრობდა, მაგრამ მე მივხვდი რომ იმ ოპერიდან იყო მანანა კობახიძემ რომ თქვა იქნებ დედა შეაგინაო და ამიტომ დამშვიდდი. ნუ ეს უკვე ჩვეულებრივი ამბავია. კარბელაშვილიზე ვიხუმრა, არ იყო ფაქტი რომ ადამიანი ამბობდა შემოდივარ ამ საკითხზე კამათში. ჩვენათ არ მოვსურვა კარბელაშვილთან დაკავშირებით. ფორდიას ფინანსური მდგომარეობის განსახილველად უბრალოდ უხერხულია. უხერხულია თორიაც კარბელაშვილი არ გამოდიოდა თელი დღე და ამბობდა რომ მეო გამლახესო და პატრონმა შეურაცხყოფა მომაყენაოდა. რომ არა ის კამერა მართველობა. არა არა თქვენ ამბობთ ფაქტის კონსტანტ მე ბოდიში მოიხადა კარბელაშვილი. კარბელაშვილზე არ გელაპარაკებ. არა იმიტომ რომ თქვენ ეჭქვეთ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ხართ ერთი გარკვეული განშტოება რომელიც ყველაფერზე წამსვლელი ხართ. აი მადლობა მადლობა ახლა არ შეგვიძლია თქვენი ძირითადი მეთქვით რა თქვენთან ამაში შემოსვლა საჭირო და საქმე დაგავიწყდათ ხალხო? პარლამენტში რეცაკეთებ და ეს ადამიანები. მაგრამ შეიძლება მომეცი საშუალება რომ ვისაუბრო, იმიტომ რომ თქვენ ფაქტიოლოგიამ დამაცმონა რომ თქვენთან კამათში არ უნდა შემოვიდე და აღარ ვაპირებ. რა შეიძლება ამ კონკრეტულ მიწასთან დაკავშირებით საკითხი. მერიაში მე არ ვიცი ახლა ეს იყო გეგმიური შემოწმება თუ რი გარეშე შემოწმება აუდიტის სამსახურის მიერ, მაგრამ ფაქტია რომ ეს შემოწმება მოხდა და მოწდება სხვადასხვა სამსახურები და მათ შორის ქონების მართვის სამსახურიც და არის ასეთი ვითარება. გასული წლის აპრილში ნაზღაიძეს კი არა რა ქვია, ფარცხალაძეს დღეს ნაზღაიძის სასამართლოდან მოვდივარ და ამიტომ ეს გვარები დაახლოებით იგივე სიმძიმის საქმეა და ამიტომ შეიძლება შემეშალოს. ფარცხალაძეს მოუნაცვლეს, ადგილ მონაცვლედ მისცეს ორი ნაკვეთი ნუცუბიძის ტერიტორიაზე, მაგრამ ფარცხალაძე ამ კონკრეტული მიწის ნაკვეთის მფლობელი გახდა 2016 წელში ვერეს ხეობაში ვგულისხმობ. 2016 წლამდე იმ კომპანიას, რომლის მფლობელობაშიც გახდათ ეს მიწის ნაკვეთი, არაერთ გზის მიმართულება ჰქონდა თბილისის მერიასთან, რომ მომხდარიყო მონაცვლეობა ამ მიწის ნაკვეთის, ვინაიდან ამ მიწის ნაკვეთის ნაწილზე გადის ახალი გზა. მაგრამ მე ამ ყველაფერზე ამ კომპანიას ეუბნებოდა უარს. მხოლოდ მაშინ დათანხმდა და ძალიან ფორსირებულად, ძალიან სწრაფად დაჩქარებული ტემპებით ფარცხალაძეს უცებ მოუნაცვლეს მისი ნაკვეთი, როგორც ის გახდა მფლობელი ამ ნაკვეთის და გადასცეს მას მიწის ნაკვეთი, სამჯერ უფრო დიდი მიწის ნაკვეთი ნუცუბიძის ტერიტორიაზე. ამ ნუცუბიძის ტერიტორიაზე ბატონი ფარცხალაძე აპირებს 4-6 სართულიანი კორპუსის ჩადგმას. ამ კორპუსზე აქ არის რეკრეაციული ზონა, მე ხელთ მაქვს დაახლოებით 300 ადამიანის ხელმოწერა, რომლებიც ვიდრე ფარცხალაძე გახდებოდა ამ კონკრეტული მიწის ნაკვეთის მფლობელი, ეს ადამიანები მიმართავდნენ მერიას, რომ იქნებ ამ კონკრეტულ ზონას სამშენებლო ზონის სტატუსი მოეხსნეს და გახდეს რეკრეაციული ზონა, სადაც მშენებლობა აიკრძალებოდა. ერთი რაღაცის დაზუსტება მინდა, ქაბოდო მარიკა, აი ამ ინფორმაციაში, რომელიც მედიაში გამოქვეყნდა, წერია ასეთი რამ: ვერეს ხეობაში ქართულ ებრაული კომპანია, რომლის ბორდის წევრიც მიხელ სააკაშვილის ბიძაშვილი ნიკა ალასანიაც იყო, საკუთრებაში სამ ნაკვეთს ფლობდა. ეს ნაკვეთი, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, რომელიც ფარცხალაძის საკუთრებაშიაო, ხო, ასე თქვით, იყო ეს ნაკვეთი და ნიკა ალასანიას ნაკვეთი, ეს ერთ და იგივე ტერიტორიაა? ტერიტორია ერთ და იგივეა, მაგრამ ნაკვეთი სხვადასხვა. ანუ ამ ნაკვეთის ერთი საკადასტრო ერთეულის დაყოფა მოხდა სამ ნაწილად. ანუ ფარცხალაძემ მისგან შეიძინა ეს. ფარცხალაძემ შეიძინა ებრაული კომპანიისგან. რომლის ბორდის წევრიც არის? არ ვიცი მე თუ არის ნიკა ალასანი ამ ბორდის წევრი. მე არ მაქვს. მე არ მაქვს. ქალბატონო, მოითმინეთ, დავასრულებ, თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ, აუცილებლად გიპასუხებ. არ მაქვს. მე წავიკითხე ციტატა, ეს არის ბატონებიდან ქალბატონებში. თქვენგან განსხვავებით ჩემს ვარაუდებზე არ ვსაუბრობ. მე დღესაც მოსულიყავია რაზე ვილაპარაკე, ვარაუდი მე ფაქტების კონსტატაციას ვახდები. არა, მე მაინტერესებდა გარკვევა, ვინ ვისგან შეიძინა ეს მიწის ნაკვეთი. მე ხვა ჩავიხედავ აუცილებლად დოკუმენტაციაში და შეგაწყობ. არა, ყველაფერი მაინტერესებს. სხვადასხვის ვახო დღეს მე ვიყავ ჩემ თანამშრომელი იყო საჯარო რეისში დილის 11 საათიდან საღამოს 6 საათამდე და ვერ მოვიპოვეთ ინფორმაციას საჯარო რეესტრიდან, სადაც დაცული ინფორმაცია არსებობს და რომლის მიღების ვალდებულება, გაცემის ვალდებულება აქვს საჯარო რეესტრს, მიღების უფლება გვაქვს თითოეულ ჩვენთაგან. ჩვენ ვერ მივიღეთ საჯარო რეესტრიდან სრული ინფორმაცია, იმიტომ რომ ამ ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე ატყდა იქ დიდი ფაციფუცი, შეიქმნა ამბავი და დოკუმენტები არასრულად მოგვაწოდეს დღეს. ხვალ რასაკვირველია გავაგრძელებთ ამ დოკუმენტების სრულად ამოღებას, მაგრამ ესეც არის არაფორმალური მართლობის შედეგი. დღეს მე არ მომისმინე. რატომ დამაინტერესა ამ საკითხმა? თქვენ თქვით რომ ესე იგი ეს საკითხი ვერ წყდებოდა, მე ამბობდა უარს
და მას შემდეგ რაც ფარცხალაძის საკუთრებაში გადავიდა, ადვილად გადაწყდა თემა, ხომ? ეს არის შინაარსი. დიახ, ხა მის დაზუსტებამ სულდა, სწორედ. ანუ წინა მფლობელს ჰქონდა პრობლემა და ახალს უკვე აღარ ჰქონდა პრობლემა, ანუ ფარცხალაძე. დიახ, ფარცხალაძე 2016 წელში გახდა, მან გამოისყიდა და 100%-იანი წილის მფლობელი გახდა ამ კომპანიის, რომელიც ამ მიწისნაკვეთს ფლობდა. იმ კონკრეტულ იქ იყო სამი მიწისნაკვეთი და მოხდა მათი დაყოფა, ახლა ძალიან გაუგებარ ენაზე რომ ართქვა, და ამ ერთ-ერთი ნაკვეთის მფლობელი, რომელიც ეს კომპანია გახდა, ეს კომპანია იყიდა მთლიანად ფარცხალაძემ და გახდა როგორც დირექტორი, ასევე 100%-იანი წილის მფლობელი და მხოლოდ დააფორმებინა, იყიდა ფარცხალაძე. ხო, ესე გა მხოლოდ ამის შემდეგ დაიძრა ეს საკითხი, ამის შემდეგ განვითარდა ეს პროცესები და მოხდა ადგილმონაცვლეობა. მას გადასცეს ამ ნაკვეთის საფასურად სამჯერ დიდი მიწის ნაკვეთი, რეკრეაციულ ზონაში გადასცეს. მანამდე მერიას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია უნდა ვთქვა, მანამდე მერიას ჰქონდა თანხმობა, კონკრეტულ კომისიას ჰქონდა თანხმობა, რომ რეკრეაციული ზონა ერთი სტატუსი მინიჭებოდა ამ კონკრეტულ ტერიტორიას, მაგრამ როდესაც უკვე გაჩნდა ფარცხალაძის ინტერესი, ეს გაქრა, ანუ მიმართვიანობაზე უკვე სოხიც აღარ დაუბრუნეს მოსახლეობა, საკრებულოში არ შემოვიდა. ანუ რეკომენდაცია ჰქონდათ რომ უნდა საკრებულოში შემოსულიყო ეს საკითხი და მინიჭებოდა რეკრეაციული ზონის სტატუსი, სადაც შენებლობა აბსოლუტურად დაუშვებელი იქნებოდა, მაგრამ აქ სასწრაფოდ ჩაერთო ფარცხალაძის ინტერესი, შესაბამისად რეკრეაციული ზონის სტატუსი ვერ მიიღო. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით, გავუტანოთ თქვენ და გისვამთ პირველ შეხვედრაზე.